თელავში გაეროს მოსახლეობის ფონდის პროექტის გაეროს ერთობლივი პროგრამა გენდერული თანასწორობის ხელშეწყობისთვის საქართველოში ფარგლებში მიმდინარე ხუთდღიანი ტრენინგი დღეს დასრულდა. ტრენინგში თელავის სახელმწიფო უნივერსიტეტის და საჯარო სკოლების 25 ახალგაზრდა მონაწილეობდა, რომლებიც სემინარების საშუალებით ისეთ საკითხებს გაეცნენ, როგორიცა გენდერული თანასწორობა და რეპროდუქციულ ჯანმრთელობასთან დაკავშირებული საკითხები, HIV ინფექცია, ინფექციის გავრცელება, გადაცემის გზები, შემდგომში მისი მკურნალობა და პრევენცია. ტრენინგის მონაწილეების სემინარებიდან მიღებულ ცოდნას შემდგომში საკუთარ თემში ცხოვრებ მოსახლეობას გაუზიარებენ. პროექტი შვედეთის საერთაშორისო განვითარების სააგენტო სადას დაფინანსებით ხორციელდება. პროექტის სამოქმედო არეალი კახეთსა და თბილისს მოიცავს. ამ პროექტის მიზანი არის რეპროდუქციული ჯანმრთელობის საკითხებზე, კერძოდ რეპროდუქციული ჯანმრთელობას დაბმულ თემებზე, უფლებებზე, მოსახლეობის სხვადასხვა ჯგუფების ინფორმირება. ახლა თელავში ხორციელდება თანასწორთა განათლების ტრენინგი, ჩვენ ვატრენინგებთ ახალგაზრდებს ამ საკითხებზე და შემდეგ ისინი ამ ტრენინგის შემდეგ შეძლებენ ეს ცოდნა გაავრცელონ თავიანთ თანატოლებში, სხვადასხვა რაიონებში. აქ არიან კახეთის მრავალი ყველა რაიონიდან წარმომადგენლები და ისინი მერე წავლენ და ადგილებზე იმუშავებენ ამ მიზნით. ტრენინგები ძალიან საინტერესო იყო, გავიხმავეთ ცოდნა სხვადასხვა საკითხებთან დაკავშირებით და ყველაზე მნიშვნელოვანი თვითონის იყო რეპროდუქციულ ჯანმრთელობასთან დაკავშირებული ისეთი მნიშვნელოვანი საკითხები, როგორიც არის საზოგადოებაში ამ საკითხებისადმი დამოკიდებულება, აბორტი და მისი ზიანი და ასევე საზოგადოებაში აბორტთან დაკავშირებული სხვადასხვა მიდგომები და დამოკიდებულებები. ასევე გავიღრმავეთ ცოდნა იმასთან დაკავშირებით, თუ რა საშუალებები შეიძლება გამოიყენოს ადამიანმა იმისათვის, რომ თავი აარიდოს არასასურველ ორსულობას, ასევე სქესობრივი გზით გადამდებ დაავადებებს, შეინარჩუნოს ჯანმრთელობა და იყოს საზოგადოების სრულფასოვანი წევრი.